მოგესალმები ძვირფასო მაყურებლებო, ეთერში ესალტე გადაცემით პოლიტიკის საათი. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია პროფესორი და მეცნიერი, ასევე ანალიტიკოსი თემურ მაისურაძე. ჩვენი გადაცემის მთავარი თემა არის რუსეთის პრეზიდენტის გადაწყვეტილება, ცეცხლის შეწყვეტის შესახებ, ულტიმატუმი, რომელიც რამოდენიმე დღის წინ უკვე გააცნო საზოგადოებას, საერთაშორისო საზოგადოებას. რუსეთის პრეზიდენტმა გამოიყურება ასე უკრაინა უარი უნდა თქვას ნატოში გაწევრიანებაზე და რამოდენიმე ოლქიდან უნდა გამოიყვანოს შეიარაღებული ძალები. უკრაინა რომ ნატოს წევრი ვერ გახდება, ამის შესახებ უკვე უპასუხა რუსეთის პრეზიდენტს ამერიკის თავდაცვის მდივანმა, თუმცა ულტიმატუმი, რომელიც რაზეც საუბრობს რუსეთის პრეზიდენტი, მიუღებელია დასავლელი ლიდერებისთვის, მათ შორის უკრაინის პრეზიდენტისთვის. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ და რა თქმა უნდა შევიხებით საქართველოსა და ამერიკას შორის არსებულ აი ამ გამწვავებულ პოზიციაზე, რამ გამოიწვია ეს დაპირისპირება ორ სახელმწიფო, ორ სტრატეგიულ პარტნიორს შორის. მოგესალმები ბატონ თემურ, მადლობა ზღიხთი სტუდიაში მოგზანებისათვის. ბატონ თემურ, მოულოდნელი არც იყო ალბათ ის განცხადება, რომელიც გააკეთა რუსეთის პრეზიდენტმა. მან ღიად მოუწოდა უკრაინას და დასავლეთს, რომ ის მზად არის ცეცხლის შეწყვეტის შესახებ მიიღოს გადაწყვეტილება, თუ კი უკრაინა ორ პირობას შეასრულებს. ეს არის უარი ნატოზე და ასევე შეიარაღებული ძალები უნდა გაიყვანოს უკრაინამ რამოდენიმე ოლქიდან, მათ შორის დონეცკი, ლუგანსკი, ზაპაროჟიე და ხერსონის ოლქებიდან და დაუთმოს მთლიანად ეს რუსეთს. ეს ულტიმატუმი, რაზეც საუბრობს რუსეთის პრეზიდენტი, უკვე გამოიხმაურნენ ლიდერები, რომლებიც აწარმოებენ რეალურად ამ ომს უკრაინას და რუსეთთან. ისინი ამბობენ, რომ რუსეთი არ არის იმ პოზიციაში, რომ დღეს ელაპარაკოს ულტიმატუმის ენით, ესე ვთქვათ, დასავლეთს და მათ შორის უკრაინას. ნატოში უკრაინის გაწევრიანების საკითხი ძალიან კარგად იცის ალბათ რუსეთის პრეზიდენტმა, რომ ეს დღეს და ხვალ არ გადაწყდება და არც უახლოეს წარსულში. ყოველ შემთხვევაში ასეთი არის თავდაცვის მინისტრის განცხადება. როგორ ფიქრობთ ბატონო თემურ, რამ გამოიწვია რუსეთის პრეზიდენტის ეს ულტიმატუმი, რომელიც მან წამოაყენა და ეს უკავშირდება თუ არა აი იმ ფინანსურ ზარალს, იმ ფინანსურ გადაწყვეტილებას სანქციებთან დაკავშირებით, რომელიც გასულ კვირას ვიხილეთ ჩვენ, თუ რუსეთი მზად არის წავიდეს უკვე მოლაპარაკებებზე, რა მოტივით? კი ბატონო, ეს პირველი მოგესალმებით, უკმეს მადლობა მოწვევისთვის, მე ვსალმები ტელემაყურებელს. ეს ცოტა უფრო ბევრად უფრო რთული საკითხია, გამოიყურება ეგრე ერთი შეხედვით. მოდით ასე ვთქვათ, პროცესები გადადის მესამე ფაზაში. პირველი ფაზა იყო ომის დაწყების ფაზა, მეორე ფაზა იყო ძლიერი სანქციების ფაზა და მესამე ფაზა არის რითი უნდა დამთავრდეს ეს ყველაფერი. ან იქით, ერთ ვთქვათ, აი ეს მომენტია ახლა. ყველა ეს განცხადება მიანიშნებს იმას, რომ რუსეთმა გადაწყვიტა განახორციელოს უკვე საბოლოსულა. საბოლოსულის დაწყების წინ მან მთელი მსოფლიო გააფრთხილა, რომ მე მზად ვარ, ჩემი მოთხოვნა იგივეა, რაც იყო, არაფერი არ შეცვლილა. ფაქტიურად რუსეთი თვლის, რომ ის თავის ტერიტორიებს იბრუნებს, რომ აღარა ვთქვათ ის, რომ მას გაცილებით მეტი ეკუთვნის და მოთხოვნა, რომ ნატოს საკითხი იყოს უკვე უგულებელყოფილი. ის განცხადება, რომ დივანმა თქვა, რომ ნატოში უკრაინა მაინც ვერ შევა, ეგ არის ბლა-ბლა-ბლა ბოდიშით განცხადება. როდესაც სახელმწიფო იღებს ვალდებულებას, ეს არის აბსოლუტურად სხვა და ვიღაც მდივნის თუ ვიღაცის განცხადება, რომ თურმე არ დგას ეს საკითხი. ეგრე ამბობდა ნატო ყოველთვის. ჯერ კიდევ გვახსოვს 90-იანი წლების მოვლენები, როდესაც შეპირდნენ რუსეთს, რომ ნატო არ გაფართოვდებოდა ყოველ შემთხვევაში ვარშავის ხელშეკრულების ქვეყნების ფარგლებში, მაგრამ ეს ყველაფერი უგულებელყოფილი იქნა და პირდაპირ კარს მოადგა, რომ იტყვიან რუსეთს. და უფრო მეტიც, უკრაინა, რომელიც საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში შედიოდა და ბალტისპირეთის ქვეყნები, რომლებიც საბჭოთა კავშირში შედიოდნენ, დღეს ყველგან, უპირველეს იმაში, ბალტისპირეთში უკვე ნატოს ბაზებია და ეხლა ეს მცდელობა უკრაინაში. ეხლა ობივატელმა რომ გაიგოს, რას ნიშნავს ეს ნიშნავს იმას, რომ უპირატესობა, რომელიც ზოგადად ჰქონდა რუსეთს ამერიკის შეერთებული შტატების მიმართ, ანუ
რუსეთის აღმოსავლეთ უკიდურეს წერტილიდან ხელმისაწვდომობა ამერიკის შეერთებული შტატების უმსხვილეს ქალაქებამდე ბირთვული დაღუპვის შემთხვევაში 6-დან 8 წუთამდე იყო საჭირო და რადგან აქედან შეუძლებელი იყო ნებისმიერი რაიმე ეგეთი წარმოდგენაშიც კი იმის წარმოსახვა შესაძლებელია როდისმე დამზადდეს ესეთი ტექნოლოგიები და ტექნიკა რომ 6 წუთიანი ოპერატორობა მოიპოვოს ამერიკის შეერთებული შტატებმა რომ მიწვდეს რუსეთის მთავარ ქალაქებს იყო აბსოლუტურად აბსურდი. ერთადერთი ლოგიკური გზა რჩებოდა ევროპიდან შემოვლა და გააკეთეს კიდეც. ახლა ეს არის მის იმას, რა ქვია, ვივა უკრაინას, არის მის გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს და გაუმარჯოს თავისუფალ საქართველოს, არის მის ვივა დემოკრატიას, არის მის რომ ამერიკის შეერთებული შტატები ყველაზე სწორი და ყველაზე გონიერი სახელმწიფოა. არის მით იმ ადამიანებს, რომლებიც საფეხით ევროპაში არიან მზადრომ შევიდნენ. როდესაც ისინი ლაპარაკობენ საქართველოს ხელისუფლების და უშუალოდ თითქოს ჭალებს ვიტყოდი რუსეთთან დაბრუნების, რუსეთში დაბრუნების მცდელობაზე, ამ დროს პირდაპირ ამბობენ ღია ეთერში, ამოგიწვევული მე ამას დავაქვი ღია ეთერში ღალატის ფორმულა, ანუ პირდაპირ ღია ეთერში ღალატობენ. ის კი არა რომ ადრე იყო საჭირო სპეცსამსახურებს გამოძიება ჩაატარა, დაედგინათ ადამიანი მართლა ღალატებს სამშობლოს თუ არა, უნდა ყოფილიყო მტკიცებულები. ახლა ღია ეთერში ზის საზოგადოების წარმომადგენელი ამბობს რომ დიახ მე ამერიკის ინტერესებს ვიცავ, დიახ ამერიკა არის ერთადერთი სწორი სახელმწიფო და დიახ მე ვიქნები ამერიკის ერთგული და ასევე მე ვიქნები ევროპის ერთგული. საქართველოს ერთგულებაზე საუბარი. არ არსებობს სახელმწიფო, რომელიც უფრო ოპერატიულ მდგომარეობაში უნდა იყოს, ვიდრე თვითონ საქართველო. ანუ აი ამ რა ვიტყოდი, როგორ ვიტყოდი, ისი პოლიტიკურ მოდას, პოლიტიკურ ტენდენციებს აყოლელი ადამიანები დღეს დაუშვათ რუსთავაზე, რომელსაც აპროტესტებენ პოლიტიკური მოვლენების ან პოლიტიკური ვითარების საკითხების განხილვა, ეს არის რომ შევადარო დაახლოებით ახლა საბავშვო ბაღში მე რომ ვისაუბრო ემისი კოსმოსურ ტექნოლოგიებს. მაგრამ ბატონ თემურიცით რა მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ თქვენ, რატომ ვერაცნობიერებს თუნდაც დასავლეთი? დასავლეთი გასაგებია, რატომაც ვერაცნობიერებს, მაგრამ თუ იგივე ავიღოთ უკრაინის ხელისუფლება, როდესაც საუბრობს, რომ მათთვის მიუღებელია ულტიმატუმის ენით საუბარი, მაგრამ რატომ ვერაცნობიერებენ? თუ აცნობიერებენ ამას და უბრალოდ მათ არა გადაწყვეტილების მიღების ეს შესაძლებლობა, რომ ადრე თუ გვიან მათ მოუწევს ცეცხლის ცეცხლის შეწყვეტის შესახებ დასხდნე და ისაუბრონ სწორედ რუსეთს. თქვენ იცით, რომ განცხადება ჯერ გააკეთა ამერიკის შეერთებული შტატებმა, იასატოლბერგმა და მერე გააკეთა უკრაინამ განცხადება. პირველი. მეორე, რუსეთის ეს მდგომარეობა ისედაც გაუგებარია, იმიტომ რომ რუსეთის ხელისუფლება, უკრაინის ხელისუფლება, რომელიც დღეს საუბრობს, ის წესით არალეგიტიმურია, ანუ მას პრეზიდენტის უფლება უმცირესობა და გასული აქვს. ანუ ნდობა მაგ კუთხითაც შეუძლებელია. ყოველ შემთხვევაში რუსეთი აფიქსირებს სტატუს კვოს, რა მდგომარეობა დღეს და მეორე, რუსეთი ულტიმატუმს კი არ აჟღერებს. რუსეთი სამართლიანობის მხარეზე დგას, რომელიც ამბობს, რომ ამ შეთანხმებაში, რომელშიც ჩვენ ვიყავით შეთანხმებული, ყველა თქვენ არ გვევდით წლების მანძილზე. აქ თუ ჩახედავ ყველა ამ შეთანხმებას, თუ ჩახედავ თვითონ მსოფლიოში მიმდინარე პროცესებს, თუ ნახავ, რომ ამერიკის შეერთებული შტატებს დედამიწის 9 წერტილში ყავს სამხედრო ბაზები, სადაც კი რამე მოიპოვება და რუსეთს მხოლოდ 3 წერტილში. თუ დახედავ რეალურად როგორ გაფართოვდა ნატო, მიუხედავად იმისა, რომ ნატო იყო, მოდი ასე ვთქვათ, უსაფრთხოების დოქტრინა, ანუ ეს იყო უსაფრთხოებისთვის შექმნილი სამხედრო ალიანსი, რომელიც საპირისპირო იყო ვარშავის ხელშეკრულების ალიანსის. ვარშავის ხელშეკრულება არ არის საბჭოთა კავშირი, აღარ არის საბჭოთა კავშირი. რუსეთი საერთოდ გამოვიდა ევროპის ტერიტორიიდან, მაგრამ ეს ყველაფერი ფაქტებია, ეს კი არა რომ რიტორიკა, ყველაფერი ფაქტებს შეიძლება, ანუ ყველაფერი მომხდარი მოვლენებია. აი როდესაც აი ამ ყველაფერზე ვიღაცას თვალები უნდა დახუჭოს, მე ხოლმე აი ეგეთ შედარება მახსენდება, წარმოიდგინეთ რომ ამ ტექნიკას და ტექნოლოგიებს, რომელთაც მიდის დღეს მთელი მსოფლიოს, რომ ვიტყვიან სიამაყე, წარმატებები, პროგრესი და ასე შემდეგ, რითიც ყველა ქვეყანა, რომ ვიტყვიან, აი თავს იწორებს
ეს არის ზუსტი მეცნიერებები, რომლებიც ქმნიან აი ამ ყველაფერს. მაგრამ ნახეთ, სახელმწიფო შორის გადაწყვეტილებებს ღებულობენ არაზუსტი მეცნიერების წარმომადგენლები, ჰუმანიტარები, რომელთა მეცნიერება ზოგადად ყველა ცნობილი, რომ ეს არ არის ზუსტი მეცნიერება. არაზუსტი მეცნიერების წარმომადგენელი ღებულობს გადაწყვეტილებას, ეს ზუსტი ტექნოლოგიები სად იქნება გამოყენებული ადამიანის წინააღმდეგ თუ ადამიანის სასარგებლოდ. მე მიმაჩნია პირადად, მე როგორც ზუსტი მეცნიერების წარმომადგენელი, რომ ჰუმანიტარული მეცნიერების წარმომადგენლები, რომლებიც მართავენ სახელმწიფოებს, არ უნდა კონდეთ უფლება მიიღო საბედისწერო ან ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც საზოგადოებაზე აისახება ზუსტი კლონების გარეშე, იმიტომ რომ მათი მეცნიერება არაზუსტია. უნდა ჩაატარონ ჯერკულება, გაიგონ ზუსტად რა არის, გამოკეთდეს. ამის ინტერესი არ არის სამწუხაროდ, იმიტომ არის ეს პრობლემა. დილეტანტები წყვეტენ დღეს დედამიწა გადარჩება თუ რა, აი აბსოლუტური დილეტანტები. მე ვამბობ აი მას პირდაპირ და ღიად. და თუ შენ მაგალითად მოყავს შეფტის რომელიღაცა ისტორიის მაგალითი, რომელიღაცა ქვეყანაში მომხდარი, რომ დღეს ეს მე გამომადგება როგორც არგუმენტი, ეს სრულისირე გვენია პირდაპირ მეტყოდი, რადგან ადამიანს შეუძლია რაღაცის ადაპტირება სხვა დანარჩენი გარემოებების გათვალისწინებით, რომლებიც მუდამ იცვლება, იცვლებიან სუბიექტები, იცვლებიან ობიექტები, იცვლებიან გარემოებები, იცვლება განწყობები, მენტალიტეტი და შემდეგ. არ შეიძლება რომელიმე ისტორიული მაგალითი რაიმე გზით მოერგოს არსებულ ვითარებას. ხო და აი ამ მიდგომებით სახელმწიფოების მართვას მიყვართ სრული კრახისკენ და დღეს მესამე მსოფლიო ომი პირდაპირ აი ამ ბოლო განცხადებებით, რომელიც გძანეთ, დამტკიცდა ის, რომ მსოფლიო დგას მესამე მსოფლიო ომის წინ. ის კი რომ იმათ არ ესმით. იმათ ეს ძალიან კარგად ესმით, მაგრამ ნერვების თამაშია, ვინ გაუძლებს და ვინ არა. Ну აი მარტივად რა ვთქვა, წარმოიდგინეთ, რომ მე გეუბნებით, რომ მე ტელეფონი ახლა რომ გავუშვა ხელი, გატყდება. არ გატყდათ, არ გატყდათ. არა, გამოცდილება მაქვს. ჰაერში დაეკიდება. არა, საერთოდ ვინ გითხრათ, რომ ეს მეგობრით რა არსებობს მიზიდულობის ძალა. თქვენ მე ვთქვა, ვაბენდებ, მიზიდულობის რუსული მიზიდულობის ძალა, ეს პუტინისტი ხარ თქვენ, რა თქვია, მიზიდულობის ძალა არსებობს. არ მჯერა. ეხლა მე რო თქვენ დაგიტკიცოთ ეს ტელეფონს უნდა გაუშვა ხელი. რა თქმა უნდა, მე თქვენ დაგიტკიცებ, თქვენ მე ბოდიშს მომიხდით, ვაიმე არ ვიცოდი ბატონო, მაგრამ ტელეფონი გატყდა. ამ მტკიცებულებას ეს იგი გამოდის რა. მე სახელმწიფო უნდა დავაქციო იმისთვის, ამ შემთხვევაში ტელეფონი არის სახელმწიფო. იმისთვის რომ ამ ახალგაზრდა თაობას დავამტკიცო რა მოყვება, თუ მე იმ ნაბიჯებს წავალ, რომელსაც ისინი ეთყოვენ. ამიტომ მე მიგდივარ მეორე ნაბიჯზე. ვეშები იმას, რომ მე უნდა ვიღაცას აუხსნა რაღაცა და ამავე დროს ძალიან ნეგატივ ჩინური ის არის რა, რომ თუ იდიოტს შენ ეკამათები და ცდილობ იდიოტს რამე აუხსნაო, შენ ციდიოტი ხარ და ამ შემთხვევაში იდიოტის როლში გამოდის დასავლეთის ის ლიდერები, რომლებიც საუბრობენ აი ამ გადაწყვეტებ ამ ულტიმატ და ესე ვთქვათ წინადადებაზე, როგორც ისინი არა იდიოტების როლში გამოდიან უკრაინა, ის ახალგაზრდები, რომლებსაც არ ესმით რა არის ჟერ პოლიტიკა და პოლიტიკის სისიბუძიან, ის უკრაინა, რომელიც ძალიან დიდი შეცდომები დაუშვა და დღეს არის მარიონეტი, და ის ადამიანები, რომლებიც იმის გამო, რომ ამ საკითხებში არ ერკვევიან, აი ამ ძარგზაზეთ შემდგარ პოლიტიკოსებს, რომელსაც თავისი ინტერესები აქვთ, იმათ უჭერენ მხარს და რა ვიცი, გამოდიან ქუჩაში და აპროტესტებენ და რაღაცას ითხოვენ. Ну მარტივად რომ ვთქვათ, დღეს არის პროცესი, როდესაც უნდა გამოვლინდეს გამარჯვებული, ბოლო-ბოლო ამ ომში გამარჯვებული ვინ არის? ან გამარჯვა რუსეთმა და მთელი ევროპა და მთელი შეერთებული შტატები ერთად დამარცხდნენ, ან ვინ არის რუსეთი, რომ მთელ მსოფლიოს მოუგოს ეს ომი? აი ეს დგას ახლა. აქ არავითარი პრაგმატიზმი, რომ დედამიწა შეიძლება დაიქცეს, ეს ამაზე არ არის. ანუ დღეს დგას, ვინ მოიგებს ამაზე? მაგრამ ბატონ თემურ, რა მნიშვნელოვანია, თუ ეს ომი გაიმარჯვა რუსეთმა, მაშინ ამერიკის შეერთებული შტატების დოლარის ეკონომიკის დაშლის დომინაცია მსოფლიოში თავდება იმავე დროს. ეს მისთვის არის დამაქცეველი, დამანგრეველი აბსოლუტ. ანუ ამ კუთხით მისთვის არის ეგზისტენციალური. მეორე მხრივ, თუ რუსეთი დამარცხა, მე დამარცხდა. მე რუსეთი ფაქტიურად დაიშლებოდა, რუსეთისთვის არის ეგზისტენციალური და ნახეთ, სად გაიჭედა პროცესი. და პრაგმატიზმი იმის, რომ დედამიწა აი ამ ორი ის რომ არის თხადაგიბოს ვარიანტი, რა მოხდება დღეს დადგა სწორედ აი ეს, ვთქვათ,
პრაგმატიზმისა და აი ამ ეგოიზმის მეს შეჯახება. კი ბატონო, ბატონ თემო, როგორ ფიქრობთ თქვენ, როდესაც რუსეთის პრეზიდენტი აშღერებდა ამ წინადადებას, ხა ვერ ვიტყვით, რომ ვერა ანალიზის უნარი მას არ აქვს. აი ელოდა, მე მაინც მგონია, რომ რა თქმა უნდა ვლადიმერ პუტინი ელოდა იმას, რომ ასეთი რეაქცია იქნებოდა დასავლეთის მხრიდან და უარყოფილი იქნებოდა მისი ეგრეთ წოდებული სამშვიდობო გეგმა. მან ძალიან კარგად იცოდა ეს, მაგრამ ძალიან მარტივად ჩდება კითხვა. მაშინ მოტივი და მიზანი რა იყო მისი ამ განცხადების, თუ კი მან იცოდა, რომ უარყოფილი იქნებოდა მისი ეს გეგმა და ავტომატურად ამ გეგმას უარყოფდა იგივე უკრაინა, ვისთანაც მას აქვს ეს ომი. კი ბატონო, ნახეთ რა არის მოტივი. მოტივი არის ის, ვიდრე რუსეთი გადადგავს უკვე მესამე აი საფეხბურთო ტურნირის გითხარით, მან მთელი მსოფლიო გააფრთხილა და პასუხი იყო ის. ანუ ზავი უფრო მწარე იყო, რა როგორ ჩა. პასუხი დემობას ვიხსნი, თუ თქვენ მიმიყვანთ მე იქამდე, რომ მე ამას ნამდვილად გავაკეთე. აი ეს იყო პუტინის ნათქვამი. ეხლა მთელი პასუხის გებლო, რავ ის ვერიზავს და ვის შეაშინებს პუტინი რუსეთს, ასე შემდეგ გადავიდა იქით მხარის სასწორზე, ანუ იმათ მოედანზეა. ეხლა შევხედოთ მეორე მხარეს რა ხდება. უნდა ჩინეთს, რომ დედამიწა დაინგრეს, უნდა ინდოეთს, რომ დედამიწა დაინგრეს, უნდა აფრიკის ქვეყნებს, რომ დედამიწა დაინგრეს. და ამით პუტინმა თემ სოფლიოს უთხრა, რომ ეს იყო ჩემი ბოლო სიტყვა, მე ვთქვი და ჩემი მოთხოვნა იყო სამართლიანი და როდესაც ამას გაარჩევენ, ნამდვილად აღმოჩნდება, რომ პუტინის მოთხოვნა იყო აბსოლუტურად სამართლიანი, ყველა საერთაშორისო თუ არასაერთაშორისო თუ კაცური თუ როგორც გლებავთ შეთანხმებით. იმიტომ რომ პოლიტიკაში ხანდახან ფარდის მიღმა ნათქვამი სიტყვა უფრო ძვირი გერს, ვიდრე სადღაც გაფორმებული რაღაცა ხელშეკრულება, რაც სამწუხაროდ უკვე აღარ არის. დღეს მსოფლიო პოლიტიკაში ასეთი დიპლომატია, ასეთი დონე აღარ არის. დღეს არის, მოდი ესე ვთქვათ, სექტანტური მართლობითი სისტემა, სადაც ამა თუ იმ სექტებს თავისი სექტის ინტერესების გატარება უნდათ სახელმწიფო დონეზე. ეს არის LGBT სექტანტური პოლიტიკა, ეს არის ანტირელიგიური პოლიტიკა, ეს არის ანტიისლამური პოლიტიკა, არ აქვს უშობა, მაგრამ სექტანტური პოლიტიკა და რეალური პრაგმატული პოლიტიკა, რომელიც იდგა ყველასთვის, მთელი საზოგადოებისთვის, მე ვზრუნავ, რომ ჩემი სახელმწიფო მთლიანობაში იყოს ბედნიერი და კეთილდღეობისკენ მომართული, ეს პოლიტიკა აღარ არსებობს. რადგან აი ამ ვითარებაში ვარ, ამას ძალიან კარგად აცნობებს პუტინი და პუტინის შემთხვევა არის ისეთი, რომ მისთვის ამ ბრძოლაში დამარცხება ნიშნავს საბოლოო დამარცხებას რუსეთის. რუსეთს მე დაგვილიჯენ როგორც ტურები ცხერბას. შესაბამისად რუსეთისთვის ეს არ დაუშვებს ამას და წავა ბირთულია რაღზე, როგორც მაგალითად უკრაინის უსაფრთხოების სამსახურის უფროსი ამბობს, რომ თუ კი პუტინი ხვდება, რომ დამარცხდა უკრაინის შემთხვევაში, ის დიდი ალბათობით უშვებს ამ შესაძლებლობას, რომ რუსეთმა შესაძლოა გამოიყენოს ბირთული იარაღი. თქვენ საუბრობდით ბატონ თემო რაიმე სამე მსოფლიო ომის საფრთხეზე. ის წინაპირობას ვაკვირდებით, ეხლა ჩვენ პრინციპში შევედით უკვე მესამე გამოუცხადებელი მესამე მსოფლიო ომი მიმდინარეობს, რასაც ეხლა ჩვენ უყურებთ, აი ამ სტადიაში ვართ, მაგრამ იქნება ბოლო წერტილი ბირთული იარაღის გამოყენება და აი ეს განცხადებაც იძლევა იმის ანალიზის შესაძლებლობას, რომ შესაძლოა ვითარება მივიდეს იქამდე, რომ რუსეთმა ღილაკს დააჭიროს ხელი. მე გეტყვით, ეს არის მესამე ფაზის პირველი ნაბიჯი. ამ ჩვენ გადავედით მესამე ფაზაში და ის რაც თქვენ ბრძანეთ და რაც განაცხადა პუტინმა და შეერთებულმა შტატებმა მეორე მხრივ, ეს იყო მესამე ფაზის პირველი ნაბიჯი. ეხლა რა მოყვება ამას? მესამე ნაბიჯის პირველი ნაბიჯის შემდეგ ეს განცხადება ესმის მთელ დანარჩენ მსოფლიოს. რა ფაზაში შედის მსოფლიო? შესაბამისად, ეხლა ჩვენ დავინახავთ რა რეაქციები მოყვება დანარჩენ მსოფლიოს, ინდოეთს, ჩინეთს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და საით მოხდება პროცესის გადაკაჩვა. თუ ეს ქვეყნები კატეგორიულად წავლენ უკვე იმის წინააღმდეგ, რომ შეერთებულ შტატებს ბოლო-ბოლო ხელში ამოგვივიდა და ეს ამბავი უნდა დამთავრდეს, მაშინ ვერც ნატო და ვერც შეერთებული შტატები ვერ დაუპირისპირდება დანარჩენ მსოფლიოს. ეს არის განაცხადი,
რომელიც უკვე დუმილის ადგილს სხვა სახელმწიფოების მხრიდან ართოებს. ეხლა წარმოიდგინეთ, მე ვარ მაგალითად ინდოეთი, ამ ხელ სახელმწიფო ვარ, ამ ვარ ჩინეთი და უყურებ ეს ორი სუბიექტი როდის დაანგრევენ დედამიწას. ამიტომ აქამდე დუმილის ფაზა გადავა უკვე ახლა რეალურ მოქმედებების თუ რეალურ განცხადებების ფაზებში. იქნება რაღაც საერთაშორისო უკვე კონფერენციები, ზოგი ფარული, ზოგი ღია და ასე შემდეგ, რომლის შემდეგაც ეს საკითხი მივა უკვე ან ღივაკის დაჭერამდე და რუსეთმა თქვა რომ მე აღარ დავიწყებ ტელეფონის აღებას და გაფრთხილებას თითის დაჭერის შემთხვევაში, ეს უსერიოზულესი განცხადებაა. ანუ მანამდე ვაფრთხილებდიო, ხო, იცოდეთ თქვენ თუ ამას არიზოთ, მე შეიძლება ეს გავაკეთო, თუ იმასაც მე შეიძლება. ეხლა მე მას აღარ ვიზამ. ხო და ეს უკვე როგორი მომენტია, იცით, აი ზუსტად 50-50% მიჯნაზია და დანარჩენი მსოფლიოს გადასაწყვეტია, ეხლა ეს მიჯნა ომისკენ წავა თუ დიდი ბოდიშით და აღიარებს ყველა რაცოდვები ამ ამბოში ჩადენილი, უკრაინა მაგრა დაზარალდება, მე წუხო არ უკრაინის გამო. ვუბრალოდ უკრაინის გამო საერთოდ არაფერი არ დარჩება, მე პირდაპირ მინდა ვთქვა. და დაიწყება უკვე აბსოლუტურად ახალი განანაწილებული, უკვე თეორიულად განანაწილებული მსოფლიოს უკვე სტრუქტურიზაციის და უკვე უკრაინის გამოჩენის, ხო, გამოჩენის პროცესი. არა, უკრაინა შეიძლება ფორმალურად დარჩეს, რადგან მთლიანად წაშლილი უკრაინა, მოდის ვთქვათ, იურიდიულად რაღაცა აუცილებლად დარჩება, მაგრამ ვის გავლენის ქვეშ იქნება, როგორი იქნება მათი, რო ვთქვა, ეკონომიკური თუ პოლიტიკური სუვერენიტეტი და ასე შემდეგ, ეს არის უკვე აბსოლუტურად მეორე და სულ სხვა თემა. ფიქრობ, რომ ძალიან მძიმე ფაზაა, რომელი ფაზაც ახლა არის, მაგრამ ამავე დროს გამოსავალი მხოლოდ აი ამ ფაზაშია. მანამდე ვერც პირველ საფეხურზე, ვერც მეორე საფეხურზე ყველამ ვიცოდით ნებისმიერი, აი თუ კი ვინმეს რამე ესმის და ცოტა რაღაცა პოლიტიკაში გაიგება, ყველამ ვიცოდა რომ პირველ მეორე ფაზაში გადაწყვეტილება მიღებული არ იქნებოდა. ანუ ვერც სანქციებით შეჩერდებოდა ეს ომი და ვერც ეგეთ წოდებული კუნთების თამაშით, რომ მე ამას ვიზამ, მე იმას ვიზამ. ისე რომ ეს უკვე ბოლო მომენტია. ამისიკით მეოთხე ფაზა აღარ არსებობს. ამისიკით რა შეიძლება იყოს, ბატონ თემურ, იმ შემთხვევაში თუ კი ჩვენ ხავ ხედავთ, რომ ის საფრთხეები, რაზეც ხა თქვენ საუბრობთ, წამოიწია წინა პლანზე, ჩვენ ხედავთ, რომ მოლაპარაკებებზე პრინციპში ნატოზე უარი უთხრეს უკრაინას და ეს უარი ითხოვა, თქვა ჯერ კიდევ სამი წელი, როდესაც დაუწესეს მას რუსეთთან მოგება, თუ კი რუსეთთან მოიგებდა ომს უკრაინა, ასეთ შემთხვევაში ალიანსი ინიშნებდა, რომ გამხდარიყო ალიანსის 23 წევრი უკრაინა. მაგრამ უკრაინა დღეს უკვე ღიად ამბობენ, რომ უკრაინა ვერ გახდება ნატოს წევრი, ისევე როგორც საქართველო. არაფერს ამბობ მაპზე, იქ რაღაც ქვეპუნქტებზე, მაგრამ როდესაც მას უთხრეს რუსეთის პრეზიდენტს, რომ ნატოს წევრი ვერ გახდება უკრაინა, ეს არ არის საკმარისი იმისათვის, რომ დაუშვათ სხვა მიმართულებით წავიდეს ეს მოლაპარაკება, თუ ეს არის პროცესი, სადაც შეიძლება ოფიციალურად სიტყვებს ვერ ენდო, იმიტომ რომ მაგალითად იგივე თქვენი კოლეგები საუბრობენ, რომ როგორ შეიძლება, რატომ უნდა ენდო დაუშვათ ამ შემთხვევაში რუსეთს, რომელსაც არ აქვს იმის გამოცდილება, რომ ნებისმიერი ხელშეკრულება, რომელსაც ის აფორმებს, ამ ხელშეკრულებას შემდეგ ის უგულოდ და არ აქვს. ნახეთ, პირიქით არის ეს ყველაფერი. აბსოლუტურად პირიქით. ესე იგი, რუსეთმა შეასრულა სიტყვა და გერმანიიდან გამოიყვანა ჯარები? გაერთიანების შესაძლებლობა მისცა? კი ბატონო. რუსეთმა უარი თქვა ბალტიის პირზე? კი ბატონო. რუსეთმა ვარშავის ხელშეკრულება ჩაშალა და საერთოდ გაათავისუფლა ევროპა? კი ბატონო. რუსეთმა უკრაინის დამოუკიდებლობა აღიარა? კი ბატონო. ეხლა ნახოთ რა შეასრულა შეერთებულმა შტატებმა. თქვა რომ არ გაფართოვდება ნატო, არ შეასრულა. მეორე გაფართოვების ფაზაზე თქვა რომ აი ეს იქნება პირველი ფაზა და მეორე აღარ იქნებაო, უარი თქვა გაფართოვდა. თქვა რომ ეს ქვეყნები, რომლებიც ნეიტრალური ქვეყნებია, ჩვენ იმას არ შემეხებითო, მაგრამ ის ნეიტრალური ქვეყნები ნატოს წევრები გახადეს. თქვა რომ საქართველოში თავიდან როგორც იყო, ესე იგი რომ საქართველო, ანუ რუსეთის საქართველოდან ჯარების გაყვანის ერთ-ერთი პირობა იყო, რომ საქართველოში არ დადგებოდა სხვა ქვეყნის სამხედრო შენაერთები.
და რუსეთის ბოლოჯანისკაცმა საქართველოს ტერიტორია რომ დატოვა გამოვანდით თუ არ დაიწყეთ თუ რუსთავისებული საქართველოს ნატო ევროკავშირი და ვის უნდა ენდოს რუსეთი და ეხლა მითხარით ვინ არის პირველი სიტყვის გამდეხი და ყველა სიტყვის გამდეხი რომელ საერთაშორისო შეთანხმებას ვიზო ყველაზე დიდი დამღები ყველა საერთაშორისო შეთანხმების არის ამერიკის შეთანხმებას ამერიკის შეთანხმებას ამ შეთანხმებას აწესებს ყველა ქვეყნისთვის რომელიც არ ეხება ამერიკის შეთანხმებას აწესებს ანუ ის არ თვლის რომ ის უნდა ემორჩილებოდეს ის არის წესების დამწერი ნუ მარტივად რომ თქვა რა მამისთვის მაგალითად რომ შვილი ღამის 2 საათ შემდეგ პატარა ბავშვი არ უნდა დადიოდეს ქუჩაში ეს ეხება კანონი ბავშვს მაგრამ мама შეუძლია 20-ს გავიდეს 4-ს 6-ს და ასე შემდეგ ნახოთ ეგრე მოქმედებს ეგ საერთაშორისო კანონები მათ შორის სოფლიო ჯანმრთელობის ორგანიზაციის გაერთიანებული ერების და შემდეგ გაერთიანებული ერების ორგანიზაციაზე ყველა დიდი გავლენა ის აქვს შეერთებულ შტატებს იმიტომ რომ ამ ქვეყნების გადაწყვეტილება ყურში ჩაჩურჩულებული ამერიკის შეერთებული შტატების გადაწყვეტილებებია იმიტომ რომ ისინი თუ მაგას აღიზარდნენ მათი ეკონომიკები ამერიკის ეკონომიკაზე იყო დამოკიდებული. ამიტომ ყველა სახელმწიფო, როდესაც გაერთიანებული ერების ორგანიზაცია ჭირდება რომ აწიოს ხმა რუსეთის პირობითად წინააღმდეგ ყველა ხელს აწერს. მაგრამ აი ეს პარადიგმა იცვლება ახლა. აღმოჩნდა რომ ამ ომმა გამოაშკარავ აბსოლუტურად ყველა ეს სიბინძურე რომელიც პოლიტიკაში ხდებოდა, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების აქედან გადატანილი ევროკავშირში და ევროკავშირიდან გავრცელებული უკვე მთელ მსოფლიოში იყო ამერიკას ქონდა პირველი თავისი თამაშის წესები, მეორე ევროპასთან ერთად თამაშის წესები, მესამე ინგლისთან და ამერიკასთან სინქროში თამაშის წესები და მეოთხე მსოფლიო საერთაშორისო ორგანიზაციების გავლენებით თავისი თამაშის წესები. აი ესეთია მსოფლიო დღევანდელი სამართალი ესეთია ქონების ხელშეუხებლობა ნახეთ როგორ დააყადაღეს როგორ წაართეს სანქციები როგორ გამოუცხადეს მოდეს ხო საერთაშორისო სამართლის გადაწყვეტილების სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე ის შეუძლია ვინმეს დაუწესოს ეკონომიკური სანქცია ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ჰაგის ტრიბუნალის მოსამართლეებს სანქციები დაუწესეს იმიტომ რომ მათ ჩათვალეს რომ სადღაც კანონ დარღვევაა ამას მელაპარაკებით რომ ისინი ანუ რუსეთს არ უნდა ვენდო და უნდა ამერიკას ვენდო ამერიკაზე თვათ მაგც უბრალოდ ამერიკაზე მე ხელობაში ვაქვს რა თქმა უნდა არსებული დღევანდელი პოლიტიკური რეალობა რა თქმა უნდა ის პოლიტიკური რეალობა თუმცა სადრე დაიწყო მეორე მსოფლიო ომის პერიოდში და მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დაიწყო რომელმაც უფრო ბუნტ არიცხვი გაზარდა და გაზარდა იმიტომ რომ როდესაც იცი რომ მსოფლიოზე გავლენა გაქვს და გამენი ადამიანს არავინ არ ეკამათება, ის ვეღარ გზნობს სად აქვს მას შეზღუდვა. ეს ბუნების კანონია. ანუ მაგალითად თუ მგელი კურდღლებშია, იმას არ ესმის კურდღლებს, რატო უნდა დაუთმოს რაღაცა. ის მგელია. მაგრამ თუ იქ არის კურდღელი ლომი და ასე შემდეგ და შემდეგ, მან უნდა გაითვალისწინოს, რომ იქ ლომიც არის. უნდა გაითვალისწინოს, რომ იქ შეიძლება სპილოა და ფეხი დააბიჯოს. ანუ ეს უკვე მოიშალა, რადგან ყველაზე დიდი აი ამ იმაში და ხელშეუხებელი აღმოჩნდა ამერიკის შეერთებული შტატები ეკონომიკური დომინაციით, დოლარის დომინაციით მსოფლიოში, მსოფლიოში საერთაშორისო ორგანიზაციებზე დიქტატურით, აი ამ ეკონომიკური მექანიზმების მეშვეობით და მსოფლიო საბანკო სისტემის, სარეზერვო ბანკისა და სავალუტო ფონდის ზეწოლის შედეგად და აღმოჩნდა, რომ ეს ბიჭი ჩვენ გველაპარაკებ რომ ვიღაცას თორმე არ ენდობა რუსეთს როგორ უნდა ენდო აი ერთადერთი რაც რუსეთმა წააგო ეს იყო ინფორმაციული ომი სადაც შეერთებულმა შტატებმა შეძლო რომ თვითონ გამოჩენილიყო როგორც ფუნფულ არგელოზი და ეშმაკის სამოსელში დაეხატა მთელი მსოფლიოსთვის რუსეთი აი ეს არის ბატონო და თემური ამ პროცესში აი როდესაც ჩვენ ხა თქვენ ძალიან საინტერესო ანალიზი წარადგინეთ წარმოადგინეთ რა არის რეალურად როგორ ვითარდება პროცესები და როგორი შეიძლება იყოს საბოლოოდ უკრაინის ბედი ამ პროცესში საქართველოს არის მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ რომ მთელი ამ წლების განმავლობაში მას შემდეგ რაც რუსეთ-უკრაინის ომი დაიწყო ეს გლობალური ომის ძალა რომელსაც ესე ვთქვათ გეოგრაფიული განსაზღვრება
განსაზღვრება არ აქვს. საქართველოს ნაწილში არის საკმაოდ რადიკალური და მკაცრი ყველა გადაწყვეტილებებში, ყველა ნაწილში, პრინციპში რუსეთთან ერთად, თუ კი რუსეთს ასანქცირებენ დაუშვათ უკრაინაში წარმოებული ომის გამო, საქართველო ისიც არ იცის, რატომ იყენებენ საქართველოს ნაწილში სანქციებს. ეს ჩვენი როლი სად არის აქ, რომელსაც შემოყავს ჩინეთი როგორც სტრატეგიული პარტნიორი და შემოყავს მაგალითად ანაკლის პორტის მშენებლობის ნაწილში 49%. ჩვენი როლი სად არის, ბატონ თემურ, და აი ამ ძალებისგან თავდაცვის საშუალება არის ჩინეთის ფაქტორი ამ შემთხვევაში საქართველო? რისი ფაქტორია? თავდაცვის ფაქტორი. ჩვენ ხო ხედავთ, რომ ჩვენზე არის ზეწოლა, მოდის ზეწოლა საქართველოზე, რატომ? იმიტომ, რომ საქართველო უნდა შეუერთდეს აი ამ ნაწილში უკრაინას. ანუ ჩვენ უნდა ვიყოთ ერთგვარად რაღაცა ფრონტის ხაზი გავხსნათ, რაღაცა რამოდენიმე დღიანი ომი გვექნება ალბათ, ღმერთმა დაგვითაროს ეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩანაფიქრი ასეთია, რომ ცეცხლის კელა კალი გაჩნდეს საქართველოში. ის თუმცა საინტერესოა, რატომ არა იგივე პოზიციას მაგალითად ოფიციალურ ერევანთან მიმართებაში, ან თუნდაც აზერბაიჯანთან დაკავშირებით, მაგრამ ნუ აზერბაიჯანი ალბათ იმიტომ, რომ მას ზურგს უდგას, ზურგს ამაგრებს თურქეთი. ნუ ერევანთან მიმართებაშიც ალბათ თავს იკავებენ ირანის ფაქტორიდან გამომდინარე, მაგრამ აი საქართველოს ნაწილში ჩინეთი არის ერთგვარი უსაფრთხოება, ბატონ თემო, როგორ ფიქრობთ თქვენ? ძალიან ეგეთი ფართო თემა. გავდეთ. პირველი, აღარ არსებობს უკრაინის საკითხი. დღეს არის, ესე იგი, მსოფლიოს პირდაპირ უკრაინა არის მხოლოდ ერთ-ერთი ინსტრუმენტი. აი წარმოიდგინეთ, რომ ხო, წარმოიდგინეთ, რომ არის რაღაცა კონსტრუქცია, კონსტრუქციაზე ერთი რაღაცა ჭანჭიკია დარჩენილი, ეს არის უკრაინა, და ეს ჭანჭიკი თუ ვიღაცა მომარშვებინა, ეს ნაწილი ამ ნაწილს ჩამოცდება. და თუ არ მომარშვე, ანუ ეს მხოლოდ და მხოლოდ პატარა ინსტრუმენტია, რომლითაც წყდება გლობალური საკითხები. ამ შემთხვევაში ეს უკრაინა იქნება თუ რომელიღაც სხვა ქვეყანა, ეს მხოლოდ და მხოლოდ ჭანჭიკია. ეს არის პროქსი ომი დიდი სახელმწიფოების ინტერესების დასაცავად სხვის ტერიტორიაზე, სხვისი ცოცხალი ძალებით და სხვისი შეიარაღებით. მოდი ასე ვიტყოდი, ქართულად რო არის ხოლმე გამოთქმა, სხვისი ხელით გველის დაჭერის მოდელი. ეხლა რაც შეეხება ცეცხლის დანთებას საქართველოში, ვინმეს თუ გონია, რომ საქართველოში უნდათ ომი, იმიტომ რომ საქართველომ უნდა უკრაინის დასახმარებლად რუსეთის წინააღმდეგ იბრძოლოს და ამაზეა გათვლა, ეს არის აბსოლუტურად მცდარი შეხედულება. გათვლა მაგაზე არ არის, გათვლა არის იმაზე, რომ კავკასიაში, საქართველოში, სწორედ პირველ რიგში დაენთოს ცეცხლი, რომელიც ბრიქსის პროექტს ჩაშლის, იმიტომ რომ ბრიქსის პროექტის გავლა საქართველოს აი ამ შავი ზღვისა და კასპიის ზღვიდან გადმოსვლის, ჩრდილოეთი სამხრეთი გზაჯვარედინის, ანუ ჯვარსახოვანი მოქმედების, უბრალოდ გზების გახსნის გარეშე წარმოუდგენელია, რომ ეს იყოს ოპტიმალური, ყველაზე სწორი და ყველაზე მარტივი. ერთადერთი გზა რა არის? აი როგორც წარმოიდგინეთ, მიყვარს ხოლმე ეგეთ მარტივი მაგალითების მოყვანა. ყველა მიცის მაგალითად, რომ გეოლოგებმა იციან, რომ კლდერო ჩამოშალო, რა ადგილზე უნდა შედო აფეთქების კერები, რომ ის ჩამოშალო, რაც გინდა. ან ხიდი რომ ააფეთქო, ის წერტილი უნდა მოუძებნო, სადაც ხიდი მთლიანად ჩამოიშლება. საქართველოს არის ერთ-ერთი ეგეთი წერტილი, სადაც ნაღმის შედებად აფეთქებას აქვს დიდი დამანგრეველი ძალა. მე იმიტომ არ ვაუფრო, მე ქართველი ვარ და ჩემი სამშობლო სიგიჟემდე მიყვარს. იმიტომაც არა, რომ უბრალოდ ვიცით, რომ ვთქვათ, რომ საქართველო ღმერთის მარიამ ღვთისმშობლის ცხედრი ქვეყანაა. თუ ამ ყველაფერს უბრალოდ რელიგიურიდან, ცნობიერებიდან, სულიერიდან გადმოვიტანთ პრაგმატიზმში, დავინახავთ, რომ ეს მატერიალურადაც ესია, არა მარტო ცნობიერების და სულიერების ნაწილში, არამედ მატერიალურადაც ესია, იმიტომ რომ აი ყველაზე ოპტიმალური გზების კვეთა, შემდეგ საოკეანო და შემდეგ სივრცეების, ევროპის და აზიის კავშირის, ჩრდილოეთის და სამხრეთის კავშირის ყველაზე საკვანძო წერტილია. ესე იგი, ომი არის მიზეზი, რომ ვითომ უკრაინას უნდა მივეშოთ ან რაღაცა. სინამდვილეში არის აქ აფეთქებით ბრიქსის პროექტების გაჩერება და დოლარის დომინაციის ვერ ჩამოშლა. ანუ თუ ბრიქსის პროექტები გადაიწევს, მაშინ ეს კიდე შეეცდება რაღაცის შენარჩუნებას. თუმცა ეს ისევ მცდარი გათვლა, ამით მხოლოდ ამერიკელებს ამშვიდებენ. სინამდვილეში ამერიკის შეერთებულ შტატებში ყველაზე ცუდ, ყველაზე მავნებლურ საქმეს ეხლა თვითონ ამერიკის შეერთებულ შტატებს უკეთებს, მე რომ გითხოთ. ხადე. და იმდენია ეს დოლარი დაბეჭდილი, რომ აი როგორც
მეწერიდან რო იწება ხოლმე მეწერი კი არა ხო მეწერი მეწყული მოდელი როცა ჯერ რამოდენიმე ქვარო წამოვა და მე რო უცხოთ რო წდება ამ ქვების ცვენაა დაწებული ამას ვეღარ გააჭირებს და დღეს თუ ხვალ აი ეს დიდი მასა ჩამოიშლება და ეს დიდი მასა არის ის დაბეჭდილი უაზროდ დაბეჭდილი პული რომელსაც გავლენას ახდენენ თელ დედამისაც და ეს იქნება კოლაფსი მათთვის ესე იგი ამ ვითარებაში ამერიკის ელჩი რომ აქ წონასწორობას დაკარგავს და ამერიკა რომ იქ დაკარგავს ის ჩვენ ის არ უნდა გაგვიკვირდეს დაკარგა ამერიკის ელჩმა წონასწორობა როდესაც წინა კვირას გითხრა რომ გლობალური ომის პარტია არა ვართ ჩვენ შეერთებული შტატები და თქვა მან გამოიმეორა ის ფრაზა რაც მისმა წინამორბედმა რომ 6 მილიარდი გადავხარჯეთ ჩვენ საქართველოს განვითარებისთვის და როგორ შეიძლება რომ ეს შეერთებული შტატები იყოს გლობალური ომის პარტია საქართველოსში და ის ცდილობდეს აქ სიტუაციის არევას და სტაბილიზაციას რეალურად და როდესაც გლობალური ომის პარტიაზე საუბრობთ ბატონ თემურ თქვენ ჩემზე კარგად მოგიხსენებათ რომ არასოდეს მისი გეოგრაფიული განსაზღვრება ხელისუფლებას არასოდეს არ უთქვამს არ უთქვია რომ ეს შეერთებული შტატები არის გლობალური ომის პარტია მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ ბატონ თემურ რატომ ცდილობს რასაც ახლა ჩვენ ვაკვირდებით ცხადია მისი ანალიზი იძლევა ამ დასკვნის საშუალებას რომ უკრაინის ომის შემდეგ საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ისე დაიძაბა ეს პოლიტიკური სიტუაცია ისე წარიმართა რომ აშკარად ჩანს ამერიკული მხარე და არა მთლი ამერიკული საზოგადოება, არ ამერიკაში ეს პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც დღეს მართავს ამერიკას, ცდილობს ურთიერთობის გამწვავებას საქართველოსთან და არა ქართველ ხალხთან. მაგალითად, მათ ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ საზოგადოებასთან აქვთ პრობლემები, მათ აქვთ პრობლემები ხელისუფლებასთან და ეს გამოდის, რომ რეალურად საქართველოსთან ძაბავენ სიტუაციას. რატომ ძაბავენ? ჩვენ გავიხსენოთ იგივე ჩინეთის ფაქტორი, აქ ძალიან საინტერესოა. ჩინეთ ამერიკის ინტერესები ეჯახებას ეკვეთება საქართველოს ნაწილში ერთმანეთს. პომპეოს ცნობილ განცხადებას შეგახსენებთ, რომ ამერიკა არც ერთ კაპიკს იმას ესე ვთქვა, ცენტს არ გადაიხდის ამ ანაკლის პორტის მშენებლობაში, მას არ იყო რომ ფინანსურად დაინტერესებული რომ აეშენებინა პორტი, მაგრამ დაგვიბარა რომ არც ერთ შემთხვევაში ეს არ უნდა აშენოს ჩინეთმა. ჩინეთ შემოვიდა დღეს 59%-ით. კი. მოდით ასე ვთქვათ, როდესაც მე ამერიკას ვისაუბრობ და ევროპას ვისაუბრობ, მე თვითონ ტრადიციულ საქართველოს და ხალხს არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, ვთქვათ ნეოლიბერალურ ფაშიზმს, რომელიც მართლა რგოლშია, რომელიცაც ჩვენ ვეძახით ეგრეთ წოდებული ომის პარტიას. მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ შეერთებული შტატების წონასწორობის დაკარგვა და ის 6 მილიარდი, რომელსაც იგენ ჩვენ გვაყვედრებენ, სინამდვილეში საქართველოს არ მოხმარებია, ეგ მოხმარდა, აი როგორ წევან მოგახსენეთ, ხრელის გასაკეთებლად, სადაც უნდა შეიდოს ნაღმი ასაფეთქებლად. ამო 6 მილიარდი დაჭერდა იმის, რომ საქართველოში აი ის ხრელი გამოიგურვა, სადაც ეგრეთ წოდებული ასაფეთქებელი უნდა შედონ, საჭიროების შემთხვევაში ასაფეთქებლად. მე ამას პირდაპირ ამ კვალიფიკაციას ვაძლევ. მიზნობრივსაც კი, ისიც კი, რაც სოფლის მეურნეობას და ვითომ რაღაცას მოხმარდა, იმიტომ მოხმარდა, რომ დანარჩენი ფულის ნაკადები წასულიყვნენ აი ამ ხვრელების გამოსაბურღად, სადაც უნდა მოხდეს ამ ხილის ჩამოსაშლელი აფეთქება, ან თვითონ ამ კონსტრუქციის ფენ ჩამოსაშლელი. და აი ამისთვის, რომ ეს მოჩვენებითი ფული შექმნა, რომ შენი რაღაც სოფლის მეურნეობას ეხმარება, რომ პრინციპში არც ერთი არ დამთავრებულა ბოლომდე. ამას ეკონომიკა ჩვენი არ გამოუსწორებია, არც ერთ ქარხანა არ შეურა, არაფერი არ მომხდარა აბსოლუტურად. და სინამდვილეში ეს არ იყო საზოგადოებისთვის და ეკონომიკური განვითარებისთვის გამოყოფილი თანხაა, ესეც ცნობილია. ამ ფონის ისტორია, აი ამ საზოგადოებას, რასაც ეძახიან სინამდვილეში, ეს არის არასამთავრობო ორგანიზების მეშვეობით იბურღებოდა დეტონაციის გასაკეთებლად ის ხვრელები, რომლებიცაც ცდილობდნენ კავკასიისთვის საქართველოს აფეთქებას, როცა დაჭერდებოდა. რას აკეთებს ხელისუფლება? ხა ეს ისინი, რა ქვია, დელტანტები, აუ ხელისუფლებამ ეს არ გააკეთა, ხელისუფლებამ ის არ დაიჭირა. აი ეს ყველაფერი ხელისუფლებას რო გაეკეთებინა, რასაც მოსახლეობა დღეს გაეძახეს, ეს ყველაფერი იქნებოდა აფეთქებული. ხელისუფლებას უნდა გაევლო ისეთ ნაირად, რომ დასავლეთის დაპირისპირება არ მომხდარიყო საქართველოს წინააღმდეგ, იმიტომ რომ მაშინ სოფლიოში ეს პროცესები არ მიდიოდა და კაიდებში ვიყავდა ევროპასთან ამერიკას, ცუდი სიტყვა გეთქვა,
მაშინ სრული კონტროლი ჰქონდათ მას დასავლეთ ფაქტურად თემ სოფლიოზე და ამავე დროს დრო მოეგოთ იმისთვის, რომ ქვეყანა გასულიყო იმ პოზიციაზე, როდესაც შეიძლება აი ამ დიდ ეგემონსაც გაულაწონ. რატომ? იმიტომ რომ საქართველოს ინტერესები, ინდოეთის ინტერესები, რუსეთის ინტერესები, ჩინეთის ინტერესები, აფრიკის ქვეყნების მანამდე მათ მიერ მიწასთან, ანუ ევროპელების დასავლეთის მიერ მიწასთან გასწორებული ქვეყნების ინტერესები დამთხოვდა, რომ ხალხო ესენი მსოფლიოს ზღუპავენ. თქვენ კი გაქვთ ურანი, კი გაქვთ ოქრო, კი გაქვთ ბრილიანტი, მაგრამ უბედურები ხართ. დააკვირდი საუდის არაბეთი, ხო? რატომ უნდა შემიზღუდო მე, რომ მარტო დოლარში მქონდეს ჩემი ნავთობის გაყიდვის უფლება? დამთავრდა ეგ ხელშეკრულება, ხო? ხო, და აი ნახეთ რა არის, ეგ არის ამერიკული დემოკრატია. მარტო დოლარში, შენ თუ ამას გააკეთებ, ეს მოხდება. აგერ იქ ჯარები მყავს, იქ ურანს მოვიპოვებ და ასე შემდეგ. და ძალიან კარგად ვიცით, რომ მთელი ევროპა და მთელი ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთი წოდებული ძლევამოსილება სხვა ქვეყნების დაპყრობის, გაძარცვის, მონების წაყვანის, მეცნიერების გატაცების და წაყვანის, იქიდან კულტურული ფასეულობების, ღირებულებების, ამერიკის მუზეუმებში გადატანის, ძარცვის, გერძვის, ყაჩაღობის და სისხლის ფასად შედგა. და არა ის, რომ ისინი ჭკვიანები იყვნენ ვინმეზე, არა, ხოლმე მხოლოდ ძალით. და ეს ადამიანები რუსეთს, რომელშიც მონათმფლობელობა არ ყოფილა, ადანაშაულებენ ადამიანის უფლებების დარღვას. წარმოიდგინეთ, აი ცინიზმი, აი 21 საუკუნის აი სრული გაუგებრობის ფონი. რატომ არ ჭირდებათ იმათ განათლებული ადამიანები? მოდით პირდაპირ შევხედოთ. ამერიკის შეერთებული შტატების ინსტიტუტებს გაზრდული აქვს სახელი, რომ ამერიკა ქმნის აი ამ ტექნოლოგიებს და ნახე ალბათ ძალიან მაგარი საუნივერსიტეტო და შემდეგ საგანმანათლებლო სისტემა. სინამდვილეში არა, ამერიკის შეერთებული შტატების ტექნიკურ და ტექნოლოგიურ განვითარებას გას სხვა ქვეყნებიდან, სადაც კი ეგრეთ წოდებული ბრილიანტი მეცნიერები არიან მათ ორგანიზაციებში გადმოყვანის გზით. თქვენ რომ ნახოთ, ვინ ასწავლის ამერიკის შეერთებული შტატების უნივერსიტეტებში და ვინ კითხულობს ლექციებს, სულ შეგეცნება წარმოადგენა ამერიკის შეერთებული შტატებზე. და თქვენ რომ მასაში განათლებული ადამიანები ეძებოთ, მან და სულ შეგეცნება წარმოადგენა. ძალიან რთულია აი ამ მასაში განათლებული ადამიანის პოვნა, ის ცხადია. ხო, და აი ნახეთ როგორი მომენტია. არის ფაქტი, ტექნოლოგიურად ეს შექმნელი, მაგრამ შექმნელი ყველას ხარჯზე. და ეს მივიწერე მე. აი ამაშია, როგორც მაგალითად ცნობილია, ხო, ცუკერბერგის ფეისბუქი მოპარულია თავისი კურსელების იდეიდან, რომელიც შიდა საუნივერსიტეტო ქსელი იყო და მე ფეისბუქის სახით გამოვიდა უკვე როგორც საერთაშორისო დიდი უმსხვილესი პროექტი. ანუ სასამართლოდ შედგა და მტკიცებულებების ვერ არსებობის გამო, თუმცა იმ ფილმში ყველაფერი ჩანს, რომელიც დოკუმენტური ფილმად შეგვიძლია ვთქვათ, ყველაფერი ჩანს, ვინ ვის რა მოპარა და როგორ მოპარა. ანალოგიურად ხდება მათი მიღწევების და დააკვირდით რა ხდება. ჩვენ ჩვენი მეცნიერება და ჩვენი განათლებაც იმად გადავეცით. ანუ იმად გრანტებზე საქართველოს მთლიანი საგანმანათლებლო სამეცნიერო სისტემა, და თუ კი სადმე ბრილიანტი ამოვარდება, ჩვენ მას მარტო ვკარგავთ. ისინი ვერ რჩებიან და არ აქვს შესაძლებლობა, რომ თავისი ცოდნა გამოაყენონ საქართველოს იმის, რომ ჩვენი ეკონომიკა განვითარდეს. ანუ ჩვენ თუ ვზდით, რომ ეთქვან კვერცხის მდებ კრუხებს, ეს კრუხები მიდიან სხვა ქვეყნის საბუდარში დებენ კვერცხს და იქ ჩეკავენ წიწილებს. და ამას ჩვენ ვეძახით დახმარებას, დიდი ბოდიში როდისმე თვალი ხომ უნდა გავახილოთ? ანუ დახმარებაა ის, რომ მე დავუშვათ იმისი გრანტებით საშუალებას ვაძლევ, რომ ყველაფერი კარგი აქედან წაიღოს და ამან სილიკონის ველზე პოვოს მე განვითარება. ამას ვეძახით ჩვენ იმას? და ასე გვინდა ჩვენ შევქმნათ კონკურენტული ეკონომიკა? აბა ვინმე ფიქრობს ამაზე? და ისაა დახმარება, რომ მე მათხოვი კვლევაზე 10000 თუ 5000 გადმომიგდებს? გაგიგონიათ კვლევაზე 5000? ანუ ამერიკის შეერთებული შტატების მიდგომა ნახეთ როგორია. თუ რომელიღაცა ერთი პატენტი შეიძლება დაპატენტდეს, საშუალოდ მასზე უნდა დაიხარჯოს 2 მილიონი ამერიკული დოლარი. ხახო, 2 მილიონი ამერიკული დოლარი ქართველს რომ მისცე, ქართველ მეცნიერს. და ჩვენ სასაძლებელი რამდენს? ჩვენ სასაძლებელი 5000, 10000 რაღაცა კვლევა დემოკრატიაზე, ქალების უფლებების დაცვაზე. იქით სოფლები წარმოდგება, წარმომიდგენია ბატონო. სრული აბსურდია. სრული აბსურდია. და კიდევ ერთხელ შემიძლია ერთხელ კიდევ დავაფიქსირო მარტივი, ძალიან მარტივი მაგალითი. დღეს ახალგაზრდები ხშირად ლაპარაკობენ, რომ
მათ შექმნეს ტექნოლოგიები, რომ ჩვენი თაობა თურმე რომ ჩამორჩენილია, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ისინი იზრდებიან ინტერნეტის ეპოქაში, ისინი იზრდებიან კოსმოსის ეპოქაში. დიდი ბოდიში და ეს კოსმოსი, ეს ინტერნეტი, ეს მოგვა, ეს ყველაფერი ვინ შექმნა? ჩემმა თაობა. ჩემმა თაობამ ააშენა მეტრო, ჩემმა თაობამ შექმნა ეს გზები და ეს შენობა ნაგებობები, ჩემმა თაობამ შექმნა ის ხიდები და აშენებ, ის ვიდეო კამერები და ყველა, ჩემმა თაობამ შექმნა. და ერთი იქნება მითხრან, ჯერ მათი შექმნილი რა არის. იმ ეპოქაში ცხოვრობენ, მაგრამ ჩვენს მიერ შექმნილ ეპოქაში. მათ მიერ შექმნილ ეპოქა გამოჩნდება როდესაც მათი შვილები და შვილიშვილები დაახლოებით 50 წლის მერე იტყვიან, რომ არის ჩვენმა წინაპრებმა რა შექმნეს ან რა დაანგრიეს ჩვენს მიერ შექმნილ ტექნოლოგიები. დღეს მივდივართ იქით, რომ ჩვენს მიერ შექმნილ ტექნოლოგიები საფრთხე დადგა მსოფლიოს განადგურების. და რა შეეხო უსაფრთხოების საკითხი ჩინეთთან, რომელიც თქვენ დასვით შეკითხვა. დიდი ქვეყნები, როგორც არის ჩინეთი, ინდოეთი და ინდოეთი, ახლა ერთ-ერთი მზარდი, ძალიან სწრაფი მზარდი ქვეყანა ასევე, თან მოსახლეობით აღარ ვთქვა, 3 მილიარდი ამ სახელმწიფოში ცხოვრობს, თუ კი რაღაც დედამიწის ნახევარი. ესე იგი, აი ამ სახელმწიფოების ინტერესები ბრიქსის სისტემაში ჩართვის, დაწყებული სამხრეთ აფრიკიდან და ასე შემდეგ, აი ამ ქვეყნების ჩართვის ბრიქსის პროექტში, რას ნიშნავს? ნიშნავს იმას, რომ თუ ამ გზებმა უნდა დაიაროს საქართველოზე, საქართველო უნდა იყოს ხელშეუხებელი ყველას მხრიდან. ანუ ჩინეთი ვერ აიტანს, რომ რუსეთს ქონდეს თათი დადებული, რუსეთი არ დაუშვებს, რომ ჩინეთს ქონდეს თათი დადებული, ინდოეთი არ დაუშვებს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში, როდესაც რომელიღაც ერთ სახელმწიფო ადებს თათ, გამოდის, რომ ის პარტნიორებზე მეტ ფულს შოულობს. ერთადერთი პატიოსნება რაშია, რომ მოდი არ ვეხებით, ჩვენ მას ვიცავთ ყველა, ის თავის ინტერესებს იცავს და ჩვენ მასთან ვართ მხოლოდ ბიზნეს, ეკონომიკურ და ურთიერთხელსაყრელ ურთიერთობებში. აი ეს არის ძალიან მარტივი ფორმა და ფორმატი და ის მთავარი შესაძლებლობა, საიტაც მოსახლეობა ჯერ ვერ ხვდება და რეალურად ხელისუფლება მიდის, იმიტომ რომ ამისი ფაქტები გამოიკვეთა, მე დავინახე, მე უფრო ხშირად ვაკრიტიკებდი ქართულ ოცნებას. მაგრამ ახლა როდესაც უკვე ვაანალიზებ მთლიან ჭრილში, არა მარტო ეგოისტურად ჩვენი საქართველოს შიდა ეკონომიკური შესაძლებლობების ვერ გამოყენებაში, თუნდაც შეიძლება და ბევრი რამის გაკეთება. ამას ახლაც ვიტყვი, საქართველოს დღეს აი დონეზე უნდა იდგეს. მაგრამ რეალურად ეს ყველაფერი ფაქტიურად აი ამ სიტუაციიდან როგორღაც გამოსვლის გზის პოვნა იყო, იმიტომ რომ მარჯვნივ არასწორი ნაბიჯი ერთი ჰეგემონი განადგურებს, მარცხნივ არასწორი ნაბიჯი მეორე ჰეგემონი განადგურებს. და როდესაც ყველა დიდი სახელმწიფოს ინტერესები დაემთხვა, ახლა უკვე შემიძლია გამოვიდნენ ერთად და ვილაპარაკოთ და ნახეთ რა მომავალი მოქვს. მომავალი მაქვს ის, რომ ყველა ქვეყნის ინტერესები გადაევლის საქართველოზე. მომავალი მაქვს იმაში, რომ უკვე ჩემი გავლენა ეკონომიკური და საჭიროება ფუნქციონალური, არა სიტყვერი, არამედ რეალური ფუნქციონალური საჭიროება უკვე ძალიან დიდია. ამის შესაბამისი ტოლფარდი, ტოლი წონის პოლიტიკური გავლენა მიჩნდება. ანუ თუ შენ ეს არ აგარ, შენი პოლიტიკურ სიტყვას აქვს ჩალისფასი, არაფერი, ნული. მაგრამ თუ შენ გაქვს აი ეს პოზიცია, მერე გაქვს უკვე პოლიტიკური გავლენის ზუსტად ტოლფარდი და იმიტომ აბეს ჩემი ფორმულა, ნებისმიერი ქვეყნის ეკონომიკური პოტენციალი პირდაპირ პროპორციულია. ნახეთ, ეკონომიკური პოტენციალი პირდაპირ პროპორციულია მისი საშინაო და საგარეო პოლიტიკის მარგიქმედების და უკუ პროპორციულია სამართლებრივი პრობლემების. თუ საერთაშორისო დონეზე ვლაპარაკობ, საერთაშორისო სამართლის პრობლემების, რომელიც დღეს გამუნდა და თუ ქვეყანა შიგნით ვლაპარაკობ, შიგნით ეკონომიკურ პოლიტიკაზე, მაშინ შიდა სახელმწიფოებრივ სამართლებრივ პრობლემებზე. ანუ საქართველოს მარგიქმედება იქნება ეკონომიკური მარგიქმედება მის საშინაო პოლიტიკის და საგარეო პოლიტიკის მარგიქმედების პირდაპირ პროპორციული და უკუ პროპორციულია ჩვენი საკანონმდებლო ეგრეთ წოდებული ჩარჩოს პრობლემების. ანუ თუ ჩვენ პრობლემები სამართალი გვაქვს, წარმოიდგინეთ, რომ მაგალითად დავუშვათ, მე მაქვს მაგალითად რაღაცა ეკონომიკური დავა თქვენ კომპანიასთან. მაგალითად ვთქვათ პატენტზე. პატენტის არსებობის ვადა არის 25 წელი. და თუ 25 წელი გაგრძელდა ჩვენი დავა, ვის რა შეჭირდება მე ის პატენტი? ერთ წამს. ხო, აი ნახეთ, აი ეს არის. ან უსამართლო გადაწყვეტილება ეკონომიკურ დავების დროს. ხო, ეს ბიზნესი იყვის და სხვა დანარჩენი შეხედავს იყოს. ნახეთ, უსამართლო გადაწყვეტილება, აშკარად ეს კომპანია იყო მართალი უსამართლო, ანუ ამ ქვეყანაში ბიზნესის კეთება საზრე არ აქვს, იმიტომ რომ როდის დამადანაშაულებენ არასწორად, არავინ არ იცის. ამიტომ არის სამართლის
უკუპროპორციული, ანუ სამართლის პრობლემების უკუპროპორციული. ისე რომ ფიქრობ, რომ ძალიან გასაგებია, ძალიან მარტივია თუ ამას შევხედავთ კანონზომიერებებს. თუ ამას შევხედავთ ეგეთი არასუსტი მეცნიერებების, როგორც მოგახსენეთ ისტორიის ან იმის მაგალითებზე, მაშინ ეს არის ქოთანი, რომელსაც რომელ პოლიტიკოსაც უდგას იქიდან მოაბავს ყურში, თუ რა არ ხდება. რაღაც არგუმენტებს მოიყვანს, რომ აქედან ჯობია ყურის გაკეთება. მეორე პოლიტიკოსი მოვა ამ ყურს, მოაძლევს, მე არ მომწონს ეს, მე იქიდან და აი ამ დღეში ვარ. ანუ არ არსებობს ტრადიციების, გაგრძელების, მდგრადობის, ანუ მუდმივი სტაბილურობის და ერთობლივი, რო ვიტყვი, მიზანშედეგობრივი ქმედებების პროცესი, პრინციპი. და თუ რაღაცას ვიწებ და ბოლომდე არასოდეს არ მივა, ესეც სახელმწიფო ვერასოდეს ვერ შედგება. ამ შემთხვევაში, ბატონ თემურ, როგორ ფიქრობთ თქვენ, აი ამ პროცესებში რამდენად მნიშვნელოვანია, თქვენ არაერთხელ ისაუბრეთ ამ ეთერში და ეს კითხვა მაგ გადაცემის პრინციპში დასასრულს უახლოვდება ჩვენი, როგორი პოლიტიკური გუნდით წარსდგება ქართული ოცნება 2024 წლის 26 ოქტომბრის არჩევნებზე. აი ამ პროცესებზე ხა რასაც თქვენ საუბრობთ, ამ გუნდ ახალ გუნდს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რა გუნდით წავა, იმიტომ რომ ამ გუნდმა უნდა შექმნას ახალი პოლიტიკა, ამ გუნდმა უნდა აწარმოოს მოლაპარაკება როგორც ჩინეთთან, ისე ამერიკასთან, ასევე რუსეთთან, რა თქმა უნდა, რაც უკვე ხედავთ რომ იწყება ეს მოლაპარაკებები. როგორი გუნდით უნდა წარდგეს ივანიშვილი? ივანიშვილი, იმიტომ რომ ის არის საპატიო თავმჯდომარე და ხომ არ ფიქრობთ, რომ როგორც ცნობილია უახლოს დღე პერიოდში დაიწყება ეს კონსულტაციები, ხომ არ ფიქრობთ, რომ უმჯობესია, რომ თვით ივანიშვილი იყოს პოლიტიკაში წინა პლანზე წამოსული? იმიტომ რომ გავლენა აქვს, მას აქვს, ესე ვთქვათ, ყველაზე მეტი გავლენა პრინციპში ქართულ პოლიტიკაში და არა მარტო ქართულში აქვს ბიძინა ივანიშვილს და ეს ერთი ადამიანი ქნის აი ამ პოლიტიკას. ის რომ დღეს ჩვენ ვართ ასე სტაბილურად საუბრობთ, მე და თქვენ, ყოველგვარი შიშის ფაქტორის გარეშე არ გვეშინია მაგალითად იმის რომ ვიღაცამ შეიძლება ზემოდან ბომბი გვესროლოს, ეს არის ამ ერთ ადამიანის ფაქტორზე დამოკიდებული. მოდით ასე ვიტყოდი, აი მაგ ჰეგემონიას, უარყოფით ჰეგემონიას, რომელიც ეხლა მოგახსენებ. დიახ. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ნახეთ რა არის. ერთმა ბიძინა ივანიშვილი სვის კაპიტალიც დადო ზურგზე. დიახ. ევროპის განზრახვებიც დადო ზურგზე. ამერიკის შეერთებული შტატებმა იფაფხურა ერთი შეცოდა, ისიც დადო ზურგზე. ანუ საქართველოში ის ხრელი ბოლომდე არ გააღრტინა, სადაც უნდა ჩადებულიყო ნაღმი, რომელიც აფეთქებაც უნდა. ეხლა რა განსხვავებაა? თუმცა უნდათ ისევ, ეს არ არის დღესასწრიდან მოხსნილი. მაგრამ ის, ნახეთ, ვთქვათ, ნაღმი არის აი ამ სიგზე და ხვრელი არის ამ სიგზე გაბრუნული, მეტი ვეღარ შედია. და აი ამ ნაწილში თუ შედის, ის აფეთქება ვეღარ იქნება, რომ უნდა დაშავოს. და ეს არის ჩემთვის სასიხარულო, იმიტომ რომ ეს ვეღარ შედგება. და ამ პატარა ნაწილში შეიძლება პატარა ნგრევა გამოიწვიოს, მაგრამ ჩამოშლას, რაც მათ ქონდათ, ვერ იქნება. ეხლა მეორე, როგორ უნდა იყოს ქართული ოცნება? მოდი შეხედოთ რა განსხვავებაა მამამდელ ქართულ ოცნებას, როგორი მოთხოვნები უნდა წამეყენებინა და დღევანდელსაც შედარებით. გახსოვთ მიხეილ სააკაშვილის დროს დასავლეთმა მიხეილს უთხრა, რომ შენ კომპეტენტური, არაკომპეტენტური ვინც გინდა ის დანიშნე, იმიტომ რომ ჩვენ გეტყვით როგორ უნდა მართოს სახელმწიფო, ჩვენ მოგცემთ ინსტრუქციებს და ამავდროულად შეიძლება ითქვას, რომ აი ბოლო მომენტამდე ჩვენ მოვედით სულ დასავლეთის ჭკუით მართულ მართლობიტი რგოლი. იმიტომ რომ რამდენჯერაც ქართულ ოცნებაში 2015 წელს, რომელიც მე ვიცი, 2012-2016 წლები, რამდენჯერაც ჩვენ მოვინდომეთ საქართველოს სასარგებლო ნაბიჯის გადადგმა, იმდენჯერ ჩავარტყეს ხელებში, მოცვივდა მთელი ევროპის და ამერიკის შეერთებული შტატების მთელი დელეგაციები და თქვენ რამე ხო არ გეშლებათ? ამის გაკეთება არ შეიძლება, ჩვენ დაგასანქცირებთ, ჩვენ ამას გაგიკეთებთ, ჩვენ აფხაზეთს და ცხინვალს ვაღიარებთ და მუქარა ყოველთვის შანტაჟი. ამ დროს შემყავდეს გუნდი, რომელსაც გადაწყვეტილებების მიღება შეუძლია, პრინციპში უფრო დისკომფორტულია. რატომ? იმიტომ რომ ამ გუნდის გადარწმუნება რაღაცაში იქნება ძალიან ძლიერი და წინააღმდეგობაში მოხვდა და იმ დროს სუსტი საქართველოს დანგრევა მათთვის იქნებოდა ადვილი. ამიტომ მორჩილი პოლიტიკოსები უფრო მნიშვნელოვანი იყო იმ ეტაპისთვის. დღევანდელ ეტაპისთვის უკვე სიტუაცია შეიცვალა, საქართველოს თვითონ მოუწევს თავისი ეკონომიკის და საგარეო პოლიტიკის კეთება. ეხლა ბიძინა ივანიშვილი სჭირდება
ყველა ის ინტელექტუალური პოტენციალის მქონე ადამიანი, რომელიც ქართული ოცნების ხალხის ძალის და ასე შემდეგ სახით შევლენ, შექმნიან იმ კონსტიტუციურ უმრავლესობას, რომლებსაც ექნება შესაძლებლობა უკვე აბსოლუტურად ახალ ყაიდაზე გადაიყვანოს სახელმწიფოს, საგარეო, საშინაო პოლიტიკური პროცესები, მათ შორის გეგმები, მიზნები, ამოცანები და მრავალწლიანი პერსპექტივა უკვე ჩანს საიტუნდა წავიდეს. მანამდე ეს პერსპექტივა ვერ გამოიკვეთებოდა, იმიტომ რომ სრული ევროპის გავლენის ქვეშ ხარ, სრული ამერიკის გავლენის ქვეშ ხარ, რუსეთთან გაგაცვეტინეს და მიაღწიეს იმას, რომ საერთოდ ჩაგიშალეს ურთიერთობა 2008 წელში უნდათ ისეთი რომ მიგაჩაღებულიყო კიდე, რომ ვერასოდეს საქართველოს და აფხაზეთისა და რუსეთ შორის ვეღარ შემდგარიყო რაიმე მოლაპარაკება, ანუ ისეთი სისხლის ღრა უნდა შემდგარიყო, რაც კიდევ კარგი რომ არ გამოვიდა და ომი მალევე დამთავრდა. ამიტომ ესე იგი აი ეს ახლა შეხორცების გზაზე დამდგარი სიტუაცია უკვე უნდა გადავიყვანოთ რეალურ მოქმედების ჭრილში, ანუ რეალურ მოქმედებაში და ახლა უკვე უნდა დავიწყოთ ჩვენ თვითონ სახელმწიფოს შენება. შესაბამისად პარლამენტში კომპეტენცია, მთავრობაში კომპეტენცია, კომპეტენციასთან ერთად სამშობლოს სიყვარული და ერთგულება, იმიტომ რომ ჭკვიანი ადამიანი, რომელიც ქვეყნის მოღალატეა, ის უფრო საშიშია ვიდრე სულელი ქვეყნის მოღალატე. შესაბამისად, აი ეს ორი კომპონენტი მიყვარს და შემიძლია უნდა იყოს სინქრონში მომავალ პარლამენტში. თუ ბიძინა ივანიშვილი ასეთ გუნდს წარმოადგენს საქართველოს, დამიჯერეთ, რომ არჩევანის იმ პირობებში, რომელიც დღეს საქართველოშია, ბიძინა კონსტიტუციურ უმრავლესობას, სახელმწიფო უმრავლესობასაც აიღებს და უსერიოზულეს გამარჯვებას მოიპოვებს. მე ვიტყოდი, რომ შეიძლება 80%-იც აიღოს თავისუფლად, თუ ეს იქნება ის ხალხი, რომელიც საზოგადოება აუ ისევე არა ძმაო, ამათთვის ხმის მიცემა არ შეიძლება, აი ეს საკითხი თუ არ დადგება. ეს საკითხი უნდა დადგეს, იმიტომ რომ ეს საკითხი დგას ახლა ბატონო. საზოგადოება ძალიან დიდი პრობლემაა. დაუძახა ყველა იმ ადამიანს, ვისაც მარტო ბიზნესი კი არა, უკვე საზოგადოებაც ენდობა, რადგან ამ წლების განმავლობაში ყველას მიღები ჩამოხეულია. ყველა მისის ვინ არის სანიკიძე გუბაზი, ვინ არის და ბესელია და ასე. ანუ აი ეს ყველაფერი გამჟღავნდა. ადამიანები, რომლებიც ამ წლების მანძილზე ქვეყნის ერთგულებით გამოირჩეოდნენ, აკეთებდნენ მათ ზურგს უკან უამრავი გაკეთებული საქმეა. იციან რა არის გასაკეთებელი, ეს ადამიანები თუ მოიყვანენ, ჩვენ მეც ზაღლი არ დაყრებს და თვითონ ქართული ოცნებისაც, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ მე არ მიმაჩნია, რომ პარტიული ნიშანი უფრო მნიშვნელობაა, მნიშვნელოვანია, ბოდიში უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს და უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე სამშობლოს სიყვარული და კომპეტენცია, რომელშიც მსვავე. დაუშვათ, წარმოიდგინეთ, რომ ძალიან მაგარი სპეციალისტი, რომელიც არ არის პარტიის წევრი ქართული ოცნების, მაგრამ არის დაუშვათ ეკონომიკისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი, უყვარს საქართველო, ხელისუფლების ერთ-ერთი წარმომადგენელია და ამავე დროს ძალიან კარგად იცის რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ. და მეორე, ქართული ოცნების მედროშე, ამათვე პარტიის მედროშე, სრული ტუპია კი და ნებისმიერ სიტუაციაში, რომ პარტიიდან პარტიაში ისე გადახდება, როგორც არაფერი. ანუ ხალხი სხვა პარტიას შესთავაზებს მინისტრის პოსტს, გადავა იმ პარტიაში. აი ვარ მეორე არჩეული, ნაბა ვის მისცემდით თქვენ ხმას? ხო გასაგებია პირველს? რა თქმა უნდა. და ხო, გამიხარდება, რომ თვითონ ბატონი ბიძინა იყოს ამ საქმის თავკაცი. ამას შეკლება ძალიან სერიოზული მშვენიერება. მე ძალიან გამიხარდება პირადად. ეს იქნება არაჩვეულებრივი მოულოდნელი სურპრიზი დასავლეთისთვის, საქართველოს მტრებისთვის. აი ესე როგორ გაიხევიან, მაგაზე რა ქვია, ერთ ადგილზე შემორტო მაგის დახვარად ვის. აი ეს ჭინკები და ეს ჩხავანა პოლიტიკოსები. ხო და მოგიგინეთ რა სურათი იქნება საქართველოში. ძალიან მნიშვნელოვანი სურათი იქნება ბატონ თემურ, თუმცა მე მაინც მინდა და მინდა იმედი ვიქონიო იმის, რომ აი თქვენი ეთერის შემდეგ და თქვენი ამ განცხადების შემდეგ ბიძინა ივანიშვილი, რომელსაც თქვენ ძალიან კარგად იცნობთ და რომელიც თქვენ გისმენთ ასევე, მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას და სია, რომელთაც პოლიტიკური გუნდი, რომელთაც უნდა დაკომპლექტდეს ქართული ოცნება, რომელიც 4 მომავალი 4 წლის განმავლობაში უნდა შექმნას პოლიტიკური პროცესები ქვეყანაში და მისი მოვალეობა, რომ მშვიდობით მიიყვანოს 2025 წლის არჩევნებამდე
მოხვდა ქვეყანა შეიქმნას ისეთი გუნდი რომელთან მიმართებაში საზოგადოებრივი ნდობა იქნება ძალიან მაღალი დღეს ჩვენ რასაც ვუყურებთ ამ გუნდის მიმართ საზოგადოების ნდობა არის დაბალი ეს არის ცხადი ძალიან ხშირად გაიგებთ ალბათ თქვენს ფრაზას რომ აი ერთი პრემიერი ვერ გამოდგა პრეზიდენტი ერთი ვერ გამოდგა მეორე პრეზიდენტი ამ უმრავლესობის წევრებთან მიმართებაში საზოგადოებას აქვს ბევრი პრობლემები ბევრი კითხვები იმიტომ რომ ესენი არიან ჩაკეტილი ჯგუფი რომლებიც უბრალოდ არ კომუნიკაცია არა აქვს საზოგადოებასთან კომუნიკაცია არა აქვს ამ მრჩეველთან გარდა იმისა რომ არიან რაღაცა კონკრეტული რაიონის მაჟორიტარი დეპუტატი ამის ზიქით არაფერი არ კეთდება არც ერთ დეპუტატს არ აქვს მიღებისათი არც ერთს არ აქვს კომუნიკაცია საზოგადოებასთან ეს აჩენს ძალიან ბევრ პრობლემას მე ერთი ადამიანი გავიცანი რომელიც გულის ტკივილით მე მიყვებოდა ასეთ ისტორიას რამოდენიმე დღის წინ ორმაგი მოქალაქეობა აქ ის არის როგორც საქართველოს ასევე რუსეთის მოქალაქე და ჩამოვიდა ყველა არჩევნებზე ჩამოვიდა ხმა მისცა აქ ქართულ ოცნებას რა თქმა უნდა არჩევანი გააკეთა ქართული ოცნების სასარგებლოდ მაგრამ გული მტკივაო მითხრა რატომ გტკივათ გული და იცით რა მითხრა და მე მას პასუხი ვერ გავეცი რომ ვუყურებო ყველა ნაციონალი არისო ქართული ოცნების ფორმაში გადაცმული და მართვის სტილი არის იგივეო არა კომუნიკაცია დაჩაგვრა კორუფცია ეს ყველაფერი მატულობსო და ეს ყველაფერი სახეზეო ამ ადამიანმა ამიტომ გული მტკივაო მე ერთმა ადამიანმა დავხარჯე ჩემი პირადი თანხა ჩამოვედი რომ ქართული ოცნებისთვის ჭირა მხარი და მიმეცა ხმა მაგრამ რაო მითხრა გამოვიდა რომ რეალურად ხმა მივეცი გადაცმულ ნაციონალურ მოძმეს უარ მაინტერესებსო ეს კოჰაბიტაცია რატომ მოხდაო მე ხო დამპირდნენ რომ დამნაშავები დაისჯებიან ის რომ 12 წლის შემდეგ მე მპირდება ხელისუფლება რომ იცი რა მე დავშჯი ნაციონალურ მოძრაობას მაპატეთ მაგრამ ეს ჩემთვის უკვე დაპირება აღარ არისო აი ესეთი და ასეთი ძალიან ბევრია ასეთი ადამიანები ბატონ თემური და იმედია ხელისუფლება უფრო სწორედ ბძინა ივანიშვილი გაითვალისწინებს ამ პოზიციას, იმიტომ რომ ასე ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს და მით უმეტეს, როდესაც თქვენისთანა ადამიანები არიან პოლიტიკაში, მე მგონი რომ ძალიან შორს არ არის აძებნი ახალი პოლიტიკური გუნდი, რომელთაც უნდა დაკომპლექტეს ქართული ოცნება, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა იმედია ხელისუფლება და ამ შემთხვევაში საპატიო თავმჯდომარე მიიღებს გადაწყვეტილებას ისეც რომ გუნდი დაკომპლექტდეს რეალურად დობით საზოგადოებრივი ნდობის მქონე ადამიანებით და ეს არ იქნება ნეპოტიზმით ან კორუფციით ან თუნდაც რაღაც გავლენით დაკომპლექტებული ჯგუფი რომელმაც ჩვენ ნახეთ რომ 12 წლის განმავლობაში რეალურად პოლიტიკური კლიმატი ვერ შექმნა ხედავთ ისევ ღალად ხედავთ ისევ კორუფციით ხედავთ ისე უნდობლობას ხელისუფლებასა და საზოგადოების მიმართ ამად გამოიწვია სწორედ ის რომ 60%-ამდე ამ მრჩეველი ნიჰილისტურად არის დღეს განწყობილი მას არ უნდა ნაციონალური მოძრაობა მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ის მხარს უჭერს ქართულ ოცნებას და ძალიან სახიფათო პროცესია შესაძლებელია ეს ამ მრჩეველი არც მივიდეს არჩევნებზე როგორც ამას თავად ამბობს ამ მრჩეველთა გარკვეული ჯგუფი ბატონ თემური ერთად დავაკვირდეთ ამ პროცესებს რა სიზავს ბიძინა ივანიშვილი და როგორი გუნდით წარდგება, რასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ამ დაპირისპირების ფონზე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი იყო პროფესორი, მეცნიერი და ანალიტიკოსი თემური მაისურაძე. მე კი ხვალ უნდა გემშვიდობებით ნახვამდის.